მოგესალმებით მეგობრებო ყველას, თქვენ იყობებით ახსნა Game Squad და დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars, რას გადავიღებთ მეგობრებო, Brawl Stars-ში დღეს ჩვენ გადავიღებთ ედგარი, ედგარი იყო და მორტის გეიმპლეის ესა ერეკლე 13-თან ერთად. მოკლედ ხო და გავუწევთ ახლა ვიდეოს დალაიქება, არქეს გამოწერა, ზარის გააქტიურება და ხო, მოდით დავიწყოთ ჩვენი პირველი მატჩი. მეგობრებო, ასევე ამონასდება ახლა ერეკლე 13-ის YouTube არხი და შეგიძლიათ გადახვიდეთ და გამოიწეოთ. უბრალოდ თვითონ იქნება რომ გადახვიდეთ და გამოიწეოთ. მოდით დავიწყოთ გეიმპლეი. გეიმპლეი. მორტის Minecraft 2. მორტისი მორტი კარგად თამაშობ. მიყვარს ეს ბრაულერი მორტისი, ედგარი, ბული, რადიო ამ ბრაულერების. ჰოპ, მოდი გავანგრიოთ ეს. ვაიმე, ერეკლე უკვე მოკლეს? გავიქეცი მაშინვე. გავიქეცი მაშინვე, სანამ არ გაცნდება. მე ვერ გავრაშო. აი, გაჩანდა. რა პირას მოკლეს, მაგრამ არა აიღო ეხლა და. როგორ არ მოკლა? აი აქ არის მეგონი სადღაც. თუმე რაღაც ბრაულერი თუ არა. არა და აქ მეგონა იყო. What? ასე მალე ყველა ამოწყდით თუ რა არის? ამოწყდა ხალხი? ვაიმე, სტუმ ამოწყვიტა როგორც ჩანს. ერთ წვიაში მოკლა. ვახ, დრო უნდა გავწერო. გავწერო. თორე სტუ არის ეს. ეს კი არა ვიღაც სახუმარო ბრაულერი. ვაიმე, კინაღა მოკალი, კინაღა. კარგი, 6000 მაინც მოვიმარეთ. არ არის ცუდი მეგობრებო. და ეგენი დავაჭირეთ და შემდეგი მატჩზე გადავიდეთ. მაშინ ყველა ამოწყდა რასაც ქვია. ანუ რაღაც სტუ ერთი დარტყმით მოკლა ტარა და მე ორი და ეხლა. არა, როგორ უნდა მოგვეგოს სტუსთვის არ ვიცი. ისევ გაგვაჩინა მეგობრებო, რაც კარგია, ორი power კუბი გვაქვს. ბასტერი ჩემია, დიდი ალბათობით ვაიმე. ვაიმე, ბორჩი ვერ ვაწვევი ასე? ეს რა არის, გაჭიდა ბასტერმა? თუ ბასტერში ბოტი ჩასახლდა. ეს რა არის? ტყუია ვერ გამარკა. შემიძლია ვერ გადავალ ამ ბასტერს. ეს ბასტერის ის არის ტიმეიტი? ვაიმე, უკვე მოკლეს 18 HP-ზე რა? ანუ ეს თიმი რაღაც ძალიან ისეთია რა. ვეღადავე და ბოლოს იმერად დაგიძაბავენ რომ მას ავიღებ ხა და გამოვან რა. ფასო პოვერ უი. კიდევ კარგი დაცვა აქვს თორე. იქვე ჩავაკლავნი ჩემიანს. ჩემს ერეკლეც. ვთქვათ, კოლკინს მოუკლათ და ნუ ეს ორი ბრაულერი მოუკლია იქ. ერეკლეს. კარგი მოთამაშეა ესეც. ოი მონკალი და ლეგენდა დუო. მეგობრებო, ამასობაში ცოტა გვეკლია და 400-ზე სავალთ და კარგი იქნება ამ ვიდეოშივე თუ ავალთ 500-ზე. ასე თუ გავაგრძელოთ, დიდი ალბათობით ავალთ. რაც მშვენიერი იქნება. მეორე 500, მესამევე 500 პლუს ბრაულერი იქნება ჩემი მორტისი. ეს პავერ კუბები გავხსნათ. ეს ერეკლე აიღოს. ასე გახსნა. უკვე 5 პავერ კუბი არ არის ცუდი. თამაში ახლა დაიწყო, უკვე 5 პავერ კუბი აქვს. როზას გავეკიდები. როზა, მოდი როზა. როზა. უი როზა. უი როზა, მოკოვდა როზა. რა, ჭი რატო გავურაშე? მიშველე, ვახ, იქ მეგონა რომ ერეკლე მოკვდა და მეთქი წავაგეც. ვაიმე, როგორ გადავრჩი. მაგრამ მაინც რა მოუკვდები წეს. ვაიმე, რას ქვია, არ მოუკვდები რა მიქნის. ვაიმე, აი, კიდევ კარგი სუპერი აღარ აქვს თორე. უცბად ორ მაშინ აქედან მაშინ მოკვდა როზა. აქეთ კორდელიუსიც მოკლა ერეკლევ. აქეთ მოდი გაწუხე აქ. აუ საწყალი. ვინები დაჩნენ აბა? ვინები? სად არიან? დარჩენი ორი თიმი. სად არიან? აი სად არიან? უი აქ ჩვენ ფავერ კუბებს. ვაიმე. ერთ დარტყმაში. თქვენ ამის იმედი გაქვთ? ანუ შენ ამის იმედი გაქვს? ვიღან დავივიუნდი. უმარტივესი მოგება მეგობრებო. მოსულაში ავედით მეგობრებო 400-ზე გადავსვით ავედით 400,000-ზე. და 400,000-ზე რაც არის ჩვენიერი მეგობრებო. ნუ ახლა არ მგონია ამ ვიდეოში 500,000-ზე ავიდე, მაგრამ 450,000-ზე ავალ და იმაზეც გადავიღებ ვიდეოს თუ როგორ ავედი 500,000-ზე. წავიდეთ აქეთ. სიმართლე რო ვთქვა მეგობრებო, არ დაგვაჩინა ისეთ კარგ ადგილას, როგორცაც ველოდი, მაგრამ არ ამუშავს. ნუ არ არის ბევრი ფავერ კუბი. კეფი ჩაიჯდა იქ. ერეკლი წავიდი. ხო ყოფილი ვარ აქ. ეს მე შევამჩნიე რა. მაგიტომ თქვი, ნუ ერთი ბრაულერი მოკვდა. უი ეს ედგარი იყო? ეს მაგარი ის არის დუო. ედგარი და კოლეტი. ვაი მე ხარ არ მოკვდე საერთოდ. ნუ ანუ ძალიან მაინტერესებს რამდენი კილი მქონდა ამ მაშინ რა ქვია. ამ მატჩში. და ისე ძალიან საინტერესოა რამდენი ფავერ კუბი აქვს ამ მატჩში. საწყლები. ანუ ახლა ჩვენ რო ვითამაშებიან ახლა ნუ შანსი არა ახლა. ვაიმე. შემდეგი უმარტივესი ხელი მეგობრებო, აი უმარტივესი. ანუ ის იმედით გააშიშეს აქ. ერეკლე ვერ გეტყვით. მაგრამ იმას გეტყვით რომ ეს ხელი 100%-ით მოვიდეთ, აი 100%-ით. 200-ით. ერთი სუპერი გადავატარე და მოკვდა. ჩვენიერი რამდენთასზე ავადით მეგობრებო, როგორც ხედავთ 426,000. არ არის ცუდი მეგობრებო, 300,000-ზე ვიყავი. აღარ მახსოვს ამ ვიდეო დაწყისში და 426,000 და მისტრიკების კარგად ბლომად მაქვს. და ძალიან კარგი. ეს ასე. ეს გავხსნათ ეს პავერ კუბი. რატომ ჩვენი ადგილის რო გავჩნდით აქ ახლა. ოი მე რიკო მოკლა. სამწუხაროდ, მაგრამ არ აუშავს. გავისკო თუ არ გავისკო. კარგი, აქედან შევალ არც ერთი ბრაულერი არ ყოფილა, მე მგონა ბრაულერები იქნებოდნენ. გაჩნდა მეგობრებო ერეკლეს. აიღო პავერ კუბი. ო, სირიუსი მკვდარია. თავის კლონთან ერთად. მეგობრებო, 7 პავერ კუბი გვაქვს და ერთით იქნება მარტო მკვდარი. კაი, რა მე მეტი მეგონა. აუ. ვაიმე. კინაღა მოკვდი. მოდი აქ შენ. What? მოდი რა. მალე დაგიმთავრებ შენ და უა. შოკდაუნი. ბოლო ორი თიმი დავრჩით. აქ ეხა ბული. თუ ვიღაცა ეგეთი იქნება. აი, ბულის თიმეითი არც გაჩენილია და ბულმა როგორ მომკლა და ეკლე აქ რა ქნა? რა ქნა? მოგებული ხელი წავაგეთ. მაგრამ 427,000 რაც მშვენიერია მეგობრებო. 427,000 ძალიან კარგია. და დავიწყებ მეგობრებო ჩვენი ბოლო მატჩი. რაც იმედია პირველ ადგილზე გავალთ და თუ არ ვცდები 450,000-იც ავალთ. აი, იცი რა იცი. მგონი არა. აქ ეს მოუკლათ. თუ აქეთ არ მოკლა. ხო, რა სულელურად მოკვდი, რა სულელურად მოკვდი. ჩემს სიკვდილზე მეცინება და რა სულელურად თამაშობს. 1 13. ნუ საბოლოო ჯამში მეორებო, კარგი ვიდეო გამოგვივიდა, 62,000 ერთად მოვიმატეთ. მოკლედ, დღეისათვის სულ ეს იყო. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, არის გააქტიურება, ასევე ეკლეს არხზე გადასვლა და მეგობრებო, დილით ხო უნდა იქნება გადახვიდეთ ყველა და ერთი გული დაუწეროთ მეგობრებო კომენტარებში ყველა ვიდეოზე. თქვენთან იყო Game Squad-ი, ნახვამდის. მოვალ შეხვედრამდე.